სულ მინდა და მე რომ მქონოდა ბაღი ბავშვობიდანვე პატარა ვიყავ მაშინ როცა წარმომედგინა და მინდოდა დიდი სურვილი მქონდა რომ მქონოდა ბაღი სადაც მეკითხებოდა მეორე საინტერესო მცენარე მამას ბაღი რა ვიცი ასე მინდოდა სურვილი ისე ვაკეთებ როგორც მე მომწონს და თუ სხვებსაც მოეწონებათ თუ მოვლენ და ისინიც ისე ამოვნებენ ჩვენ ამ ძალიან მადლობები ვიქნებით იმიტომ რომ რა ვიცი ეს მე შრომა ვაკეთებ ჩემს საქმეს დანარჩენი თავის წოდის მე სულ ვამბობ რომ ჩვენ ვართ უკონკურენტო ორგანიზაცია ვართ ჩვენ არ გვყავს კონკურენტები იმიტომ რომ ამდენ ძალის, ძალის ხმევას, ამდენ ენერგიას და ამდენ სიყვარულს ვერავინ სხვა ვერ ჩადებს ამ საქმეში. და ამიტომ ისაც უნდა შემეჯიბროს, იმიტომ რომ აი ეს არის წარმატება. როცა სიყვარულით აკეთებს საქმეს, როცა მთელს შენს გულს, მთელს შენ ემოციას დებ ნებისმიერ საქმეში, მაშინ გამოდის ისე როგორც ჩვენი ბაღი. მე მებაღე ვარ, წარმატებული მებაღე ვარ და ეს ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის და საერთოდ ძალიან კარგია როცა რაიმეს მიზნად დაისახა, ის მიზანი შემდეგ გამოდის, აგიხდება ასე ვთქვათ, ოცნება და ეს გამოდის მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა შენ თელს სულს, თელს ენერგიას, თელს გულს, თელს სიყვარულს დებ საქმეში. მეგობრიშვილებს ყველას ვეუბნები რომ შეეცადეთ იპოვნოთ თქვენი საყვარელი საქმე. პირველი ეს არის. უნდა მოძებნო ჯერ ის რა განიჩენს შენ სიამოვნებას, რა საქმე რა შეგიძლია სიყვარულით აკეთო, შემდეგ შეუდგე და აკეთო ის საქმე სიყვარულით. სიყვარულით ნაკეთებ საქმეს, ყოველთვის ეთყობა, შედეგიც ყოველთვის აქვს. არც ერთი სიყვარულით ნაკეთების საქმე არ მინახავს შედეგს.